პირველ რიგში რას ვაკეთებთ, ეგ არის ვიპოვოთ პატარა ქალაქი, რომ პირველ ღამეს არ დაგვერხეს და გქონდეს გაწმენდილი მზად და მერე ყველაფერი დანარჩენი. რა არის ეს, რა ხდება ძმა? მიდი, გაიქეცი გამოყვები. ნიკა გირჩო რო ლოგო და გრაფიკა თორე მერე ინარე. ეგ მოყვა. ბექა, ეგეთ კითხვები აღარ გავიგო. 200,000 ჯერ გაქვს ნათამაშები. რა ხდება? რა ხდება, ღმერთო? გავამასობია იქი და ნიკა. რა, ზომს რო დაინახავ დააიგნორე. ნახე. ანუ პროსტა გავიქცეთ რა, ჯერ არ გვინდა. ე, ბაჭია. ვერ დაიჭერა, არაფერი არ. ნიკა მომისმინე. პედრული გააკეთეთ. პედროლი კაია ძალიან. ნიკა შეეშვი ყველაფერს, ეხა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ქალაქში შევიდე. კი არ დაიჭი რა შვება. მე იმას ჩემ ბაჭია გადი იქ. გაკეთება შეუძლო. როგორ ავიღო ეს ბაჭია? ვერ დანა გინდა ვერ გაატყავ. დანა ან ნაჯახი გინდა, ქვით ვერა? ქვით ვერა? არა. აუ შენი დედავატი. ქვა და ხე თუ გაქვს დაკრაფტე აქსი. Stone axe. სადაც ეხლა ქვა კი მაქვს, მაგრამ ტოტი სად ვიშოვო? და ჩვენ გვინდა ეხლა ვიპოვოთ საშუალო ზომის შენობა, რომელიც იქნება აგურით კი არა და ბეტონის რაღა ან cobblestone-ით ან ბეტონით აშენებული. აი ხა ეს შენობა არ ვარ გა აქ რო არის? აუ რა მხელა გველია. რა აბა? აი ჯორჯის ლიქიორი რო აწერია და მეორე სართულები რო აქვს. სადა რა ის ლიქიორი სად? აა იქით? აა ეგ ძალიან დიდია ნიკა. აა ოკეი. აი ეს კაი ზომაა ნახე. The bear Eden თუ რაღაცა მოიცადე, მაგრამ აქ მე მგონი დათვია მეორე სართული. არა, გაიკიდეთ ეს, წამოდით აქედან. რა არის დათვი? წამო აქედან. კი, მეორე სართულზე ორი დათვია. რანაირად საი რა იცი? ორი დათვია. ვიცი, ყველა პრეფაბები ვიცით აქ. მოდი. აუ ეგეთი ჯოხი როგორ ავიღო? ჯოხი განახეთ ყველაფერს. ერთი წამი, აი ეს შენობა თუ არ ცდები არის ეს რო დავამტვრე შეშას ვერ ავიღებ? ეს კაია. აი ეს არის ძალიან კაი შენობა დასაწყისისთვის, ხალხო. აბა რომელი? აი ეს Savage Security, South County. County კი არა, country. კაი, მოდი ახლა ნაჯახები, უბრალო ნაჯახი Stone Axe გავაკეთოთ, ხო გამება შეგვეძლოს. ხო, მე შეშა არ მაქვს, ხო, რა ვიცი და. თავიდან ხეს რო ვერ ჭრი, მოდი ერთ წამს. ხო, აბა. აქეთ მოდი განახო რა უნდა ქნა. აი ნიკა. შენ სად ხარ აბა? აი აქეთ, აი ხტუნაო. მე ვერ გხედავ რომელი. ყველა ერთნაირები ხარ. კონტეინერის უკან. ჯორჯ შენც მოდი და ნიკა მოდი. კაი, მოდი, აქ ვარ, აჰა. მალობ თხილად. შეხედე ბალახებში აი ესეთი ფიჩხისავით რაღაც არის, გარეული, ეგ არის ხე. მაგას ადვილად მოტექავ თავიდან და ერთი რამდენიმე ქვაც აიღე ძირიდან. იქ უკან იბრძვიან, რა ვიცი. და აქსი დაკრაფტე, stone axe. დამიკრაფტა უკვე აქსი და. დაგიკრაფტა? კაი. შეშა მოჭეხ ხო ეხა ეს? კაი იქნება, კი, ისა ელემენტარულად ცოტა რაღაცეები მაინც რო ქონდეს ხე და მანამდე ქვას ვიპოვი და ის შენობა გავწმინდოთ, რომ ნიკა, აი ესეთი ხეები უნდა იყო ხოლმე და ნახე ხე გექნება ეს ფიჩხები აი. შენი დედა. დადი ბიჭო. მაგი ვანახე ზუსტად ლევან. პრობლემა გაქვს? აუ რა საშიშია ძმა. წამინდა უნდა აკონტროლო. აუ რა გაასწორა. აჩე. რაღა ჩემთან გამოიქცა. აჰა, აი ეს. ეხა ნიკა მომისმინე ელემენტარულ რაღაცას გეტყვი რა. აი ისე შეგიძლია რომ ეხა 3 ან 5 მოკლა ამითი, რომ ვაფშე ვერ შეგეხონ. ეხა რომ მოჩეხე შეშასაც წავიდა. 80 პლანკი მაქვს, კაი, 80 პლანკი მაქვს. ხო, ლურჯი რა ვაკონტროლო? სტამინა. ლურჯი ინდიკატორი რო აი, ეგ არის სტამინა. დაბლა ხელისი აიტემები რო არის, მაგის ქვემოთ არის ჩემი სიცოცხლე და სტამინა? არა, მარცხენა დაბლა კუთხეში. ის ქვემოთ რა არის, აბა მწვანე და ლურჯი დაბლა აიტემების ქვეშ. დაბლა არის საჭმელი და წყალი. მწვანე და ლურჯი აი ამებს ისე მოკლავ რომ ვერ შეგეხებიან ვერასდროს თუ აკონტროლებს სტამინას. თუ არ აკონტროლებს შაკოსავით იქნები და ჯორთი. აუ, იმენა კარტოფილი ხარ. ჯორთი გაიგდეს, მალომ არ ვიცი როგორ მოახერხა იმ ისიც. კაი, მომისმინეთ ერთი წუთი ეხა ვინც არ იცის იმისთვის. ეს შენობა უნდა გავწმინდოთ, ნიშნავს რას? ეხლა ჩვეულებრივად ეს სანამ claim block კიდევ შიგნით, არის ჩვეულებრივი პრიფაბი, რაც ნიშნავს, რომ იქნებიან ზომბები მოსაკლავი და იმის მერე, რასაც ყველას მოკლავთ და გავლუტავთ იმ ყუთების ოთახ ჭალებში, მე შეიძლება რა ხდება? ვაიმე რა გამისკდა. რა ხდება რა? აუ, ფიცარი დამეცა, ანუ არა, მე მეგონა არ იყო ეგ მექანიკა აქ. მალოთ ყველათ აირტყავ ეხლა. აი იმინა 40 წელი გავიდა და ვერ ისწავლეს ვერაფერი და. აქ ზომბის ნაკბენი ის არის, ხო? არ იკურნება. როგორ არ იკურნება? უბრალოდ მომენტებში შეიძლება უბრალოდ დემიჯი მიიღო, მომენტებში რაღაც ინფექცია. ანუ ეხა შეშა ერთი წამით ყველა მომისმინე ძალიან გთხოვთ. ეს შენობა გაიგე ვიღაცას. ანუ არ არის პრობლემა, მაგას მივხედავ, მომისმინეთ ერთ წუთს, რომ თუ არ გაიგეთ, რას ვაკეთებ, ხო აზრი არ აქვს არაფერსა რა. კი, ახლა აქ ვარ ლიდერი, მიდი. პირველ რიგში ეს უნდა გავწმინდოთ თავიდან ბოლომდე და დავდოთ claim block. Claim block-ს რო დავდებთ, ეს ტერიტორია გახდება ჩვენი, რაც ნიშნავს, რომ შიგნით ვეღარ დასპაუნდება ვერაფერი და ყველა ინფრასტრუქტურა, რასაც დავდგავთ ნებისმიერ დროს შეგვეძლება იმის აღება და გადატანა. ამიტომ თავშესაფარისთვის დროებით ეს შენობა გამოდგება დაახლოებით 20 ჭამაში. ეს გამოდგება, ამიტომ გავწმინდოთ თავიდან ეს. ეხლა კაი, ეხა მომისმინე, ისა, შეშა ჭრიდი და ზემოდან დამეცა, ანუ ეგეთ რაღაცები ხდება, ხო? რა დაგეცა? ხე დამეცა ზემოდან და ადრე იყო ეგ მექანიკა, მერე გათიშეს და როგორც ჩანს დააბრუნეს, კი ბატონო. ხო, 20 მაკლია, სიცოცხლეზე მაკლია 20 რა. ვიცი, ხედავ. ისინი რა ქვია, ადრე მახსოვს რაღაცა სპაიკებს კრაფტავდი შენ ზომბების. კი, მაგრამ ჯერ ეხლა სპაიკები არ გჭირდება, ახ ელემენტარული. დარწმუნებული ხარ, რომ არც ისე ელემენტარულია, სამი ონჩხის თავია, მაგრამ ამდენივე რო ვართ და მოვახერხებთ როგორმე. აუ, ეს მეტალია. არა უშავს, ბევრნი ვართ. ხო იცას, არ გატეხო ჯერ ესენი დავხო ცოტა. კაი, მე პერიმეტრს ვაკონტროლებ, უკვე და მე არ მოგვეპაროს. აი არა ეს რკინებია აქ და კაიტება არ დაგჭირდება. ლიმონკა შეაგდე მიდი. აუ. ეს გამოძვრება. და სხვა შესასვლელი არ იყო? კაი, ყურადღებით. იყო. იყო შეიძლება, მაგრამ მაინც გადასაკეთებელია. ცეცხლს ვერ წაუკიდებ, ეს რაღაცა ჩირაღდანი რო. ვა, შენ ხანდახან შანსი აქვს რომ წაეკიდას, მოდი. აუ ეს სტომატოლოგია მოკალი. აჰა, ლევანა იჩხუბებს. ლევანა გვამსაც დაიტოვებს სტომატოლოგია. ნელა, ფრთხილად. ვიღაც მოდის გვერდზე. ფრთხილად გარედან მოდის ვიღაცა. სად აბა? აი აქეთ, აი. დაარტყი გამოიცე, დაარტყი გამოიცე. ამის შეგეშინდათ? არა, ნუ ყურადღებით თუ არ ვიქნებოდით ახლა. დავი, შეშეკ. კაია. შევდივართ? უფრო შევდივართ, იმიტომ რომ გამოვიტყუოთ სასტავი, ვინც არის დარჩენილი. კიდე იქნებიან. შიგნით ბრძოლა ყოველთვის მოუხერხებელია, იმიტომ რომ ვერ გაიქცევი და მანევრირება ცოტა გართულია. ეხა ნაჯახით დარტყმა ამაზე რამდენად გონივრული არის. ანუ სხვა უკეთესი არაფერი გვაქვს ამ მომენტისთვის, რომ ეს დავანკრიოთ. ოკეი. კაი. ეხა თან გალუტეთ, რა ვიცი რა, ტანსაცმელი რა. ენერგეტიკა. რავი, რა აზრი აქვს თუ მაინც ჩვენ აქ ვრჩებით? ხო, ნუ ეგეც არის, მაგრამ ოპა, აქ არის თაკოს ადგილი გაიჩნდა, vending machine-ია. ესა, პოლიციელი იქნება და ფრთხილად. პოლიციელი არა, არა, გასაკეთებ, გამოდი უკან. გადი, ბიჭო. აი, მომისმინე პოლიციელი თან იფურთხება და ჯობია არ მოხვდეს. და თან ერთი მომენტი ექნება, როცა დიდ დემიჯს რომ მიიღებს, სკდება და ახლოს არ უნდა იყო. ორია, ოკეი. ჩვენ არ გვაქვს ისეთი იარაღი, რომ მალე აი, ეხა ამაზე სპაიკები ეხა არ იქნებოდა ცუდი? კაი. როგორ არ იქნებოდა კაი, მაგრამ სამი დღე უნდა იმდენი სპაიკის შეგროვებას და თუ ეხა ვინც აქ მოხვედით, ვერდროლი რატო არ დაგო? ოპა! აი, კითხვა იყო, კაი. ოპა! იმე ქალი დააიგნორეთ ჯერ. შევარჭებო ხა როცა გეტყვით გაიქეცით შორს პოლიციელიდან. გულისცემის ხმა იქნება ჩქარი. ო შენი დედა. აუ, გაიქეცი. გავიქეცი. ვიღაცა შეეწირა? ოპა, ეხლა დასკდება. ლოლ. ლუტი არ დაყარა ეხლა? ოკა, ეხლა დედაკაცი ვაუკლათ და ეგა. დედაკაცი. დედაკაცი. აბა უყარ დაჭარა წინა. ეს არ სკდება კაცო, ესეც ცუქანია. არა, ეს არ სკდება, მარტო პოლიცია სკდება. სად ეს ვინ არის? მალო სად გამოდი აქედან. ბოკო, სად უყურებ? ბიჭო, ნაძვისტე ძმა. შეხედე რა ნაძვისტე გარკვეულია. დაიჭითა. არ ამოჭრათ ეს. აბა. აი, ლურსმნები ვიპოვეთ 9 ცალი და შიგნით ნაძვისხე არის და არ მოჭრათ რა. ნაძვისხე რატო? აუ, აქ ნახე მიადგნენ ძმები. არ მოჭრო, ცოტა. დიდი არაფერია მართალია, ამას რა გატეხავს? შენ. წამოიკი. აი, რა წამო. აი, ეს ცოცხლები არიან, სად წამოიკი, ხმა არ გესმის? მე სამი ძვალი ავიღე, ოკეი. Lockpicking skill-ი გჭირდება კიდე. სკილი და რატო გაიღო ეს? არა მარტო. ოპა. Lockpick-ებიც არ გაქვს. აა, სად არის ბიჭო, სად აიკიდეთ? გაიკიდე არ გასაღები კაი, მოდი გავლუტოთ რა ბოლომდე და ისა გავწმინდოთ ბოლომდე და მერე ყველაფერი დანარჩენი ეს დიდი. აგერ არის, აგერ არის, აგერ არის, აგერ არის, აგერ არის. სად ახართ გარეთ? გარეთ გამოვიტყო, ეხა გამომყვა ხო. აქ ყურება ზომბები, ხო იცი? უკან იყო გარაჟივით ფუ და ბლე გაიქეცით. კიდე მე მოგცემენ და. აი აგერ აქ არის. სად ახარ? ორი ზომბი არის. კაი, მოდი, გამოიწე ნიკო მარტო. ეს საშიშია? არა. ხტები არიან ესე. მალო გადი არ დამტევ. მე არა ვარ. მოდი. აუცნობ. დავაი თოკო. ეს მოკვდა ეხა? არა. ორჯერ, ანუ ერთხელ წაიქცევა ისე და მეორე გვხვდება. აქ ვის არის? Friendly fire-ი არის ხო ჩვეულებრივად? ნიკა მარტო თავში. აა, ოკეი. შეგვიძლია ჩავთვალოთ friendly fire. აღჩენო. აუ რამდენი აქედან ორი მოდის კიდე. გვერდიდან? დაღო. არა, იმათ ვეუბნები. ოპა, ერთ მოკვდა. მაგაზე არ მიფიქრია რომ. ე. ერთ თქმა. რამ დამწვა? всё. 11 დამჩა სიცოცხლე. ნიკა ისა ლოგინი გააკეთე და დადე ახლოს მესადე. ეს ბანდაჟი რო არ შემილია გავაკეთო? ბანდაჟი თუ სამედიცინო ის ახატია, წითელი ის თუ ახატია, ეგ შეგივსებს და ისე ბანდაჟი მარტო სისხლს აჩერებს, სისხლდენას. ოკეი, კაი ვცდი რა. მე მგონი აქ აღარავინ არ არის. აა, კი, ამევს, მაგრამ 1.2%. არიან კიდე მომყავს. 1.2% მაქვს ისა. რაღაცა მარცხნივ დებაფივით. ადამიანო. აა, ზე არა ვარ აი ეს აიღე და 1.3 გახდა ეხა ინფექცია მაქვს მე მგონი. აა, ეგ არის ინფექცია. მაგას თუ არ უშველე, მოკლავს ეგ 100%-ზე. კაი, ეხა რა ვქნა? მის ხმები. ბედროლი მომცა ამან. მოემზადეთ. აი ეს ბედროლია. რისთვის? ერთი არის მე მგონი ხო მარტო ტუალეტიდან გამოვიდა. აქ დასპაუნდები. მოემზადეთ. ეხა დასპაუნდა ეს? აა, კიდე ორია. კაი, თქვენ ამას მიხედეთ და მე იქიდან შევალ ნახავ. ინფექცია როგორ მოვიშორო ეხა? ინფექცია სჭირდება ან ანტიბიოტიკი, ან თაფლი. თაფლი ადრეულ სტადიებზე შველის, ანტიბიოტიკი ნებისმიერი. ანტიბიოტიკი ადვილი დასათრევი არ არის. თაფლი უნდა განახოს სად უნდა ეძებო. გადაჭრილ ხეებში. კი. კაი, ბედროლი როგორ დავდო მოვემზადებ მაშინ სიკვდილი? ბედროლი ჩაიდე ჰოტბარში და ისე ანუ ბექა. ვერ გავფიქრე, სტამინა არ მქონდა. იმენა ესე დავდო ეხა ძირ და დავპაუნდები? კი, დადე მარჯვენათი. მაუსორი. აუს მარჯვენას დააჭირე. მარჯვენას ვაწვევი. ანუ ჯერ ჰოტბარში ჩაიდე. აი ახლა ხო ჩანს ეხა დევს. ჰოტბარიდან გადართე სკროლით. ხო, დავდე მერე. დადე? არაფერი, всё, იგი არა, ანუ ამოდის, მაგრამ ვერ ვდებ ძირს რა. ნახე, ეგ ზოლი ანახეთ რა ვინმე. ადგილი არ მოწონს იგი რა. აი, ოკეი, კაი და კაი, მე ავალ ეხლა სახურავზე ნახავ რამე თუ არის და ეხლა რომ მოკვდები მან გავჩნდები პირდაპირ ბედროლზე? კი, სადაც შიტია. აქ არის. ჩემი გუდა და აღჭურვილობა ცაწავა. გამყვება თუ? მანდვე დაიდროფება. მანდვე დაიდროფება. სადაც მოკვდები. კი. აუ, მართლა ჩიტია. თუ მახსოვს სწორედ მე მგონი გავთიშე ვაფშე ეგ და ისა დაგდება იმის. ბიჭო, აქ ის არის ჩიტი ადამე სტამინა აღარა მაქვს მიშველეთ. ჩამოდაბლა. ზომბია დაბლა. მოხსენ იგი. ოკეი, ესეც მოვიშოვე. აქ რაღაცა ტაქტიკური რაღაცა ვიპოვე. ეხა გადი უკან, ეხა. არ მოკვდა. ოკეი, აქ თუ აღარავინ არ არის, ესე იგი ჩათვალე რომ ეს შეგვიძლია claim block-ის დადება. ახავ და მანქანებში იქნება და იცი რა, ამ მანქანებში იქნება გარეთ. ხო, მანქანებში თქვენ ნახეთ და მე აი აქ დავათვალიერებ, მე მგონი არაფერი. პირველი რეიდის გადატანას აქ ფიქრობ? შეიძლება, ვნახოთ, ჯერ მაგამდე ძალიან ბევრი. არიან დამეხმარეთ. აქ მანქანაში არიან ორი ცალი. ხო. იმ кейსის გახსნას აპირებ. მე თავი მოვაკლევი და ეხლა ბარე, რავი. არა მგონია ერთი საკმარისი იყოს, მაგრამ. ჰა? არა, გაფუჭდა ეგრე. ანუ ამას ტრევა დაჭირდება რა. რას, აბა? მერე ვინ დაიბრიდა? ბექა. ვინ დაიბრიდა ბიჭო? ნუ მეც მოვიკლავ თავს, რავი. რატო? რას ქვია ანუ მაგით ეგრე არ თამაშობთ არა. სქილები გაკლდება. სქილები არ აკლდება სხვანაირად მუშაობს. კაი, რავი, ანუ 2.1%-ზე მაქვს უკვე ის ზომბის ინფექცია რა. მერე ეგ არაფერი არ არის. აქ კიდე ერთია. ამან მოკლა. ეს ის ხო არ არის ბიჭო, ფერალი. არა. 2.2, რავი, როგორ მოვიშორო თაფლი სად მანახე რა. აი, წამოდი ისა, ნიკაში. თქვენ დანარჩენებმა მოიცადე ერთი წამი. მიდი დააბარე საქმეები და. აქ როგორ არის XP შეარდება? ხეების მოჭრა კი შეერდება რა თქმა უნდა. ხეების მოჭრა დაიწყეთ რა და ამოავსეთ გარეთ იმით ბლოკებით ისინი, დამტვრეული კარები და რაღაცეები. მე ხა claim blocks დავდგავ. როგორ? ანუ უბრალოდ default ბლოკების თუ რომელი ბლოკი დავკრავ. ნახე, დაკრაფტო უნდა frame ჩაწერე იმაში და building всё, claim ბლოკი დავდგი და ეს ითვლება უკვე ჩვენ ტერიტორიად რა. გარეთ მწვანე ის თუ დაინახე, ნუ ჯერ არ გამოჩნდება. კაი, წავედით, всё. წამონიკა, განახო სად უნდა ვეძებოთ. მე დავიბრიდე შემთხვევით. რაღაცა ზომბამ მომკლა და გავჩდი, მაგრამ თუ ის არის მაინც 40 მეტრში ხარ ჩემთან. ნახე, მარცხენა მხარეს განახებს ვინ სადაა ვართ. კი, შენ ხედავ. და წამოდი ჩემსკენ, ერთ წამი ეს ვნახოთ რამე ხო არ არის შეგეთ. როგორი ჯანმრთელი გოგო ხარ თოკო. წამოდი ჩვენ გვინდა ტყისკენ გავიდეთ. თოკო მისო გოგოა იყო. დაიგნორე ესენი, დაიგნორე. მე უფრო ცოტა ესე ხო არ გაგვესეინა აქეთან. ის რატო ამბიბული? ოპა. ბიჭო. მე ბევრი ნაგავი მაქვს თან ერთი წამით. მე ესე მარტივად არ ვიკერები, მე უნდა გადამყვესეთ რომ შემოგხედო. და მოდი ჰა, მოგცემ ყველაფერს. წამო. კი, ფრთხილად. ვიცი, წამო, არაფერია. რა საყვარელი ისაა პრიფაპი, ეს გონი აქამდე არ იყო. მათ ხო შეიძლება ჟურნალები ყოფილიყო იქ რო გაცდი. კი, იქნებოდა, მაგრამ ისეთია საინტერესო აქ. ერთი წამი ესენი არ გვინდა. გოკო და მალო ერთად რატო დადიან? კაი, всё, მოდი ეხა ნახე სანამ არ გავცდებით აქ, აუ აქ მწვანეები ხო არ არის? ირაკლი, ჟურნალები არ წავიკითხოთ და მერე გავინაწილოთ, ხო? მე მგონი ჯობია ეგრე. აი ნახე მწვანე რომელიც არის, ეგენი მოტეხე ხოლმე, სიმინდებია რა. ნიკა, მწვანე თუ ყვითელი? ყვითელი არა, მწვანე. ეხა ეს კაია, მაგრამ არა. ეს რა არის? მწვანე არის. მწვანე აღარ არის, მოვტეხე რაც იყო, წამო. აი ერთი, აი ნახე აქ. აა, ოკეი. აი ეს. ნიკა, აი მოდი იქეთ. ჰოუ. გაზეთებს რო იპოვი, არ წაიკითხო, შეაგროვე და ყველა გაზეთი აუცილებლად აიღე, მაგით სქილებს ვისწავლით. გაზეთებს არა, ჟურნალებს. ხო, tactical warfare-ით მაქვს რაღაცა ერთი ცალი. ხო და არ წაიკითხო, რომ გავინაწილოთ უნდა. ხო, არა, არ წამიკითხია, მიდე. ოკეი. ეხლა ნახე, აი ესე იმაში ტყეში უკვე, რომელიც ქალაქში არ არის, უნდა ეძებო მოჭრილი ხეები. მოჭრილი ხე? ერთ წელს განახებ და კი, ეგრე ადვილიც არ არის სამწუხაროდ მოსაძებნად. ძირითადად უფრო ეს არის გასწორებულზეა და არა აღმართებზე. აი ეს, მოდი, ეს. აბა იპოვე? კი, აი აქეთ, აი. ეს? ერთი წამი არ ვარ შენთან ჯერ მანდ. კი, აი ეგეთი ზუსტად. ეგ უნდა მოჭრა და შანსია რომ თაფლი ამოვიდეს შენიდან. სანამ 7%-ზე ავა შენი ინფექცია, ერთი თაფლი უშველის. თუ 7%-ს გადაცდა მეორეც დაგჭირდება, არ მოგცა? არა. ნუ მაშინ აი წარმატებები უნდა იარო მაგაზე. გავიგე. ანუ მარტივ აღარ მაქვს ხო, რავი, მოვკვდი. დაგბრიდა თქვენ. არა, მე გითხარი, კაცო, მოვკვდი, მაგრამ მაინც მანახე სად არის მეთქი. ანუ შენ გასწავლა აუ არა გიხვეწები, არა გიხვეწები, გადი, არა. ვაიმე სამხედროები, ვაიმე სად რა. იკა ჩემ თავს მაიშვენებ 2 წლის წინ რომ შემოვედი. ესენი წამოიყვანა ხო? დახოცავთ ხო? კაი ლუთი ექნება. ისა ხე მობეცით რა ვინმე? 20 კაცი მაინც არის აქეთ. всё, კაი, შეშა მოვიტანე. შეშა მოვიტანე. ბიჭო, ძალიან უაზრო რამებს ვაკეთებთ და მოდი ეგ უაზრო შენაკეთე მე ხეებზე წავა. ხო, ეგრე ჯობია. მე სახლს ვასუფთავებ რა გინდა. აუ ძმა, საჭმელი უნდა ვიჩალიჩოთ ახლა თორე და. აუ მეც მასწავლე რა როგორ გავაკეთო რაღაცები, როგორ ავაშენო და. კი, კაპს დააწექი და მან რასაც დასერჩავ, ყველაფერს გიჩვენებს ან ჩამოსკროლე ინგრედიენტებსაც გეუბნება და საჭირო ინგრედიენტები. ნაჯახი როგორ გავაკეთო? ნაჯახის ექსი დასერჩე, stone-ექსი და რო დააწვევი გიჩვენებს, ესე იგი ბალახი გინდა, ქვა და შეშა. კრაფტინგი როგორ არის ხა აქ? ანუ რო დააწვევ გიჩვენებს კრაფტი და თუ გაქვს შესაბამისი ინგრედიენტები. აა, ისე კრაფტი. ოკეი. და ერთი წუთი კაი. მე მის ამოვსება. ეს ძველი თავისით გაწყდება, ხო? ნახე რა ხდება, ძველი შეკეთება შეგიძლია, ქვა გჭირდება შესაკეთებლად რა. აა, რო არ გამიტყდეს. რეფეირა წერია და აა, ანუ რეფეირი უფრო ისეთია, კარგი ვიდრე ისა? აა, ეს კარები როგორ დაკეტეთ? რკინის კარები. დააჭირე ეს და გაიღება. აა, ჩვენი რადგანაა ის? ხო. აა, ოკეი. ბაგები აქვს სერიოზული ამ იმას. რაზე? აი ხო ვაკეთებ და არ კეთდება. აუ ახლა 1 საათის მერე ქნა. ვინ ამოხდა? მე მოხდა. აუჩ. ანუ სირბილი დაიწყო და სტამინა ულევდი არ მაქვს. მოვკლავ ახლა. აუ რა კაი ბაზაა ძმა, რამდენი კარები და ისინი. გავტეხო ეს? ზომბის წნიანი. ხო, გატეხ. ანუ რეფს ტეხავთ, მაგრამ რა ინტერიერი მოისქენით რა, წამოდით ხეებზე. წადით ხეებზე რა. შეშა 400 რა გვინდა მეკავდე, მალო, ნიკა, წადით ხეებზე. შეშა 400 მაქვს. მოგცე. 400 შეშა არაფერი არ არის, სპაიკები გვინდა ძალიან ბევრი და ძალიან ძვირია სპაიკები. მოდი დაგიყრი ამას რა და დაატექი და. კი არ დამიყარო, დაიწყე შენ თვითონ დაკრაფტვა. რა დაკრაფტო? უგერ სპაიკი იქნება იქ. აა, მოიცოდე. დასერჩ. არა, ეგ არა, ბიჭო, სპაიკ დასერჩე. აი, პირველ დაწექი. ხო, მაქსიმუმზე აი გადართე. 400 ბევრია, მხოლოდ 23 სპაიკი გამოგლის. ეგეთი გჭირდება, რავი, 100-ობით. ბევრი. კაი, 23-ს დავკრაფტავ. აა, თან ვიარო? თან შემილია ვიარო? კი. ხო, რა თქმა უნდა. არა, არავითარი დროები დამოსახველია. ეი, ბენჩი ვიპოვე აქ. რა ბენჩი კაცო? Destroyed workbench-ი არის, untouched. Destroyed-ს ვერ ვიხმართ. მოდი აქ ჩაყარე. მე დაანგრიო. დავანგრიო ეგ workbench-ი? დაანგრიო, ხო და რა დაანგრიო? აი ეს კარები არ იკეტება. მე კაიგეთები აღარ ვაკეთოთ, ხო? ვაი. ხო დროს მაგარგინებ ძალიან ბევრს. რა ვქნა კარტოფილი? არ გავაკეთო. რა ვქნა კარტოფილი? აქ ჩაყარე ხა ყველაფერი რაც გინდა. აუ დამინახა მშობელი დამინახა. არა, აუ არა. პლატფორმაზე გავაკეთე. გიხვეწები რა. აა ეს პაიკები რკინის არის და კვდება. აი ისევ დაიწყო ეს გაბაგვა. აა ეს როგორი დაცული ადგილი არის. მას აზრი აღარ აქვს მიდებას მაშინ. რომ მაინც ვერ მივადებ დაბლა. ვინ რას აკეთებს? საპორცები შეგვიძლია თქვათ? კი, მე პლატფორმას ვაკეთებ იმაში, ბაზაში, რომ ის იყოს ბაზაში, ეს საოპერაციო ადგილი. კაი, მე ხეებზე ვარ. დაარჩენი. მალო რას აკეთებ? ფონიკე რო ხეზეა, უკვე სასწაულია. ამინდოდა და. აჰა. ერაკლი ჩდება პირდაპირ. მე ხეზეც ვარ და სპაიკებს ვაკეთებ რა ვიცი, ხო სპაიკებს. ხო, ეგ მითო ზუსტად. ამ ეტაპზე მაქვს 30 სპაიკი. ცალკე ხისთვისაც ხეთ შეინახეთ რა, თორე ვერ გავაკეთებთ აქ იმას პლატფორმას. ნახე, მაგ სპაიკებსაც ვაკეთებ, XP გემატება და მერე ლეველს გადადიხარ და სკილ პოინტებს ჩადებ ხოლმე რა. კი, და იქ ტაპს რო დააწევი სკილებია იქ და პროფესიები. მე უკვე ჩავდე პარკურში და რაღაცები. შეიძლება პარკურში ჩავდე. არა, ეგ უნდა გავინაწილოთ, რაღაცები ჯენერალი იქნება, რაღაცები. პარკურს რა თულა განაწილება ახლა ყველას შეიძლება. ხო და ჯენერალები არა თქო, მაგრამ ყველა არ დავხარჯოთ. აქ ვიპოვე წყლის ის არის რაღაცა ჩათრეულები არიან ნახევარ ზომბები. წყალი იჩალიჩოს არ შეგიძლიათ? წყალი იჩალიჩოს რა ის საწვიმარები რო დავდგათ თუ ავადუღოთ? არა, საწვიმარებს ჯერ კაი ხანი ვერ დავდგათ. ნუ ავადუღოთ? ან ეგ? ან ისე იშოვეთ სადმე სახლებში და ეგრეებში. ისადღება როგორ იყო რა უნდა დაგვედგა? კი, campfire-ში ჭირდება ისა რა ქვია გრილი. თუ სწორედ მახსოვს. არა, ქვაბი, ბოდიში, ქვაბი. ქვაბი ვიღაცა სახლებში შევიდეს და მარტო სამზარეულობს დაერიეთ რა, რომ აი მე გადავალ სამზარეულობს. მარტო არ მინდა და გავყვები ვინმეს რა, მეც. მოდი თუ არა, ქეზეც დარჩით რა ვინმე. მოიცა აღონთ ირაკლის მიცემ შეშას მანამდე რა და სპაიკებს. და წყალი თუ გაქვთ. წყალი მე მაქვს ერთი დასალევი. ერთია. სტამინა ძალიან რეგენერირებს. იმდენად მომენატრა ეს თამაში, რომ უხმოთ ჭრიხე, ბიჭ. აი, სად იყო ირაკლი? აი, იქ. ისე თაკვა ვერ ჩაწერა? აი 90%-ზე აქ. ნახე რა წერია. აქ ნახე რა ეწერა face the bear drink for free. აუ ეს ფერარი არა არ მაქვს მე ამის ენერგია. მოდი რა ვქნათ ეხა ჩვენც. აი კი სადა ხარ აბა? რა დგილა? აი კი მოდი აი დაგიყარო. ესე იგი. ოთლები ისევ პრობლემაა როგორც ჩანს აქ. ოკეი, აი მშვენიერი. რკინაც ხო არ გინდა? 55 ზალი მაქვს. არა. სახლებთან ხეები რო დგას, რამდენს გიმატებს? ეს რა არის სპაიკები? აწერია 1000-იანი ხე, რაც უფრო დიდი ხეა, მით უფრო მეც გიმატებს. ხო, მე რო შეგ. ხო, ჩიტის ბუდე ავიღე, კი. თორემ კვერცხებიც არის და ესა ბუმბულები. ხო, რამხელა სამზარეულოა და მარტო სიმინდი იყო. მარკი ვოთრი და ვითრია, მაგრამ მოიცა ჩაკუზული რატო ხარ? ჩაკუზული, იმიტომ რომ ჩუბად ყოფილიყავი, გამოდიხარ. ჩაკუზული რო ხარ, ნაკლებ ხმას გამოცე. ბოდიში. კაროჩე, ბოდიში არ ვიცი. ავე ვერ გავტანკავთ აქ დიდი საქმე. რო ჩაიკუნტები ხოლმე, ნახე თვალი ეხატება, ნახე მარცხენა კუთხეში და ორი ვენელია, მოდი დამეხმარე. კლაბი გირჩევნია, კლაბს უფრო მეტი ისა, კაი დემიჯი აქვს ვიდრე მაგას. ქვაბი? არა, არასწორად იყენებს სტამინას, დაამბევს სპამავ, არ ქნა. ერთი დაარტყა გამოვიდა. მალე ნახე რამხელა და 1 30 შეინახე ხოლმე ყოველთვის 20 ისა რა. კი 30 ქვევით არ ჩამოიყვანო სტამინა. 30 ან მომენტებს შეიძლება ზომბი ასწრაფდეს და გამოგეკიდოს რა და ვეღარ გაიქცე ჩაიყვანო. აუ საჭმელზე იჩალიჩეთ რა. მე ვჩალიჩობ საჭმელს სახლებს ტანკავ სამზარეულო. 8 კვერცხი მაქვს მე და მე წითელზე ვარ უკვე. მე 2 კვერცხი მე მაქვს. რამდენი გაქვს სიცოცხლე შეუპატრონო? სადო? აქ ბევრია რა. სამ განემ. აი განე. აუ რა არ მოკვდა ბიჭო ეს კაცი მაგ. ლეველზე გადავედი, ორ ლეველზე ავედი. მაგან თავი დიდი. რო კვდები ლეველს კარგავ? ლეველს კარგავ? როგორ? არა. რო კვდები? აბა რას კარგავ? ანუ ბაფი გედება, დებაფი გედება, რომელიც XP-ს ვეღარ იღებ რა. ხო, მიქელა ხო არ იცი ან რა არის და. აღარ გამახსენდა. იგი, აჰა, ხეები. ქვედა სართულზე არის coffee bar. ნიკა, ჩვენ მიზანია სამზარეულოები აქ სამზარეულო აღარ არის. ეგრევე შემდეგ სახლში წავედი. მომისმინე, ქვემოთ იყო cold beer, რავი. აიღე. არა? აი ეგ იმას ქვია. Cold beer რა. შები, აგი არ ბექა ეს ზომბი უნდა მოვკვლათ, მოდი ბექა აქეთ არის. არა. აქაც ასამზარეულო, კაი გავწმინდოთ, მოდი აქ ერთი ზომბია. მოხჩ. მაცა. აი აქ ერთი სამი ზომბია. აჰა, იგი ეს ხეები დაიცა. აჰა. ხო დაგებარე, იდეა. იდეა რამე? არა. კაი. ეცა. ამინა შეინახე. ვახ, შენი მომწვდა ბიჭო. დარტი. ეს შემევსოთ მე უკვე. შეავს გული და აღარ მევსვი. აუ. აი მოდი ეს სამზარეულო გავულთოთ ახლა. აბა ვის გინდათ უმილობიო? ო, პოტეიტო მოხარშული? მე მომცა მარკივოთ ერთ რაღაცა. კი. ეგ არის ჭუჭყიანი წყალი, რასაც უნდა გადადუღება. თუ არ გინდა რომ ანუ შანსია რომ მოგწამლოს რა გადადუღება. კორნ სანდვიჩები დავიქრე. მე კორნ მომცა. აი ხა მე დავარტყავ. ერთი კაბინეტი. ის არ გავტეხე, ხო ჯერ. ამ კაი ისინი განები მათ აი. მე მომცა იუკა ფრუტ. მე ჯერ არ გამოგადგება, აქ წესით მეტი სამზარეულო აღარ იქნება. ამიტომ აქედან გავიდეთ გარეთ. კაი, მე კემპფაიერი უნდა გავაკეთო და აუ მე გადატვირთული ვარ. ოპა, კაი, ეს გადავაგდოთ, ეს გადავაგდოთ, ეს გადავაგდოთ, ეს გადავაგდოთ, ეს დაგჭირდება. კაი, მე ბაზაში უნდა მივიდე რაღაცეები დავტოვო. ვაი, ვაი, ვაი. სახლებში სამზარეულოები დატრიგერე და მოვალ შენთან მე. აუ, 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 ეს მოკლავს ფრთხილად. რა მოკლავს კაცო, არავინ არ მოგზევს დაწყვნა. აი, იქით იყო ფოფხავდა, პოსტა ვერ დაინახე ეტყობა. ვიცი და ეგ არ არის სწრაფი დაიკიდე. ეხა რამე წადი შენ სახლის სამზარეულო. უფეხება როგორ არ არის სწრაფი კაცო ძალიან დარბის. ბაშაბათია. ბიჭო ხო რა. მალოკან, დიდია მალოკან. მე გადავები ბიჭო. ყვილ უბრალოდ ფეხი მოვიტეხე აუ. აუ იქ ნახე იმას ტანკავენ ირაკლი გამოიჭირეს. შესასვლელი არ უნდა გამიკეთო? სად აქ? აქ ანუ საიდან შევიდა? აბა მოდი აქ, აი ეს რა არის? არა, არა, აქედან მოდი, მან უნდა გავაუქმებ, ყველა გავაკეთე. აი აქედან არის, აი ზევით ავდივარ. ფეხი მაქვს მოტეხილი მე. ნუ არ არის რთული მაინც და ამოხვალ აქ და აი ეს არის დროებით სადაც გინდა რაღაცები ქნა. ჩესტი მინდა დავდგა. ხო და ჩესტიც მანდ არის. ეს უნდა დავშალო. აუ ამას რა მიშინია ბელათ, ერთი 10 ხე მას. მოიცა რას ვეძებ ამ სამზარეულოში მე მითხრას. ქვაბი. სამზარეულო შეძებ რავი. ფოთი ავიღე ფოთი. კი, ეგ მოიტა, ეგ არის წყლის გადასადუღებელი. ვინ დადგავს ეხა იმას? ცეცხლის გადასამუშავებელ ქვაბი მოვიტან. როგორ დავდგან, რა დავდგა? რა მოიტანე? ფოთი cooking pot. Murky water-ის გადასადუღებელად ეგ მომეცით მე ისა და ზევით დავდგავ. ფოთი მომე? აი, მოიცადე ჯერ. ეხა კვერცხი რომ აქ ერთი ცალი და ოაქსიდები შემილია რომ ან ის რა ქორნი. ოქსიდი უბრალოდ და ის არის მუხის თესლია და შეგიძლია დაფესო გარეთ სადმე. კორნმილ მაქვს და კორნმილ ის არის რა ქვია ინგრედიენტია. შემწვარ კვერცხს ვერ გავაკეთებ ერთი კვერცხი მშია. კვერცხით ერთი თვე რა ხავ ერთი წამით ეხლავე ნიკა ეხლავე. არა. ეხლა განახებ რა ხდება. ეს არ დაინგრეს რაღაცა. აქ რა კი. წამოდი, ზევით ხარ? ხო, ერთ წყალს მოგიდუღებ შენც, ორი ცალი მაქვს. მოდი. აჰა. ეხლა დავდგა ჯერ campfire, მოიცა. მიდი, გააშვენ შვალე. ეს აქ დავაგდოთ. ხვა გააქვთ? არ მინდა მაქვს. აა, ეხლა პოტი მომეცი? პოტი კი. აკი, ნახე ეხლა შიგნით ჩავაგდებ ამ პოტს. და შეგვეძლება აქედან უკვე, მოიცა ცოტა საწვავი ჩავდო. საწვავი. ეხლა მარკი ოთერი თუ გაქვს? 33 gas can მაქვს, რავი. ნახე, ეხლა ეს არის ჩართული. ვსო, არა, ხე არის ყველაზე კაი საწვავი ჯერჯერობით. მარცხენა მენიუში ირმეების გაკეთება შეგიძლია, რისი ინგრედიენტებიც გააქვს რა. Boiled egg და cornbread-ის გაკეთება შემიძლია. ანუ რისიც შეგიძლია განახებს, რიც არ შეგიძლია დახურული იქნება. Charred meat მაქვს და boiled ეგ. ხო, ეგ არის ხორცის შეწვა. კაი. როგორც ძალიან დანახშირებული ცუდი ხარისხი რა. არ ღირს ამის გაკეთება გადავაგდო ვაფშე? არა, გადავაგდო ხორცი საჭიროა, პროსტა რეცეპტები არ გაქვს ჯერ. ფეხი უშლის. ნიკას ფეხი უშლის ცოტა. ნიკა ფეხი უკან გაწი ცოტა. ნიკა ფეხი უკან გაწი. აი ეს. სტამინა დამტანჯა. თავი ჩადგიში. ჩემი კვერცხის საწყალი სადაა? ჩემ წყალსაც დავიდე. ვიღაცამ აწაფდა ლო. ოკო იქნებოდა სხვა. თაკოს თუ შემოვიდა ეგ იქნებოდა რა. კაი, მარჯვნივ ჩანს აქეთ? Output-ში ჩანდა. ოკეი. ოპა. ლოლ. პაიკები გათავდა. აბა სადა ხართ სპაიკების ლომები? მაღლა ბრიგადობა. მე ვერ მოვიტყვები ახლა ფოთზე დავრბოდი და. არა, ბუმე. ხვალინდელი დღე აქ არ არის, აქ ვიქნები. ბუმე ჩხუბებიან იქის დავაბრალებ. ასაგებია, კი ბატონო, კაი, ისე ვამბობ კაცო. აუ ვერ ხვდები მის გარეშე. იგი. სტამინა, ჰა. ჰა, მაშინ მოდი ეს კვერცხი, მაიცა. ამოდი. ოკაი. ეს კვერცხი. 4 კვერცხს და ყველა 8 შენს გადიხარ? ხო, და ყველა 8 ჩამაბარე. კაი, კაი. აბა თქვენს. აი ეს ბინტიც, აჰა. იგი და აჰა ეს იარაღიც. აჰა. იარაღი. და აჰა ეს ყავაც. ეგ იარაღი არაფერს არ შვება ბექო. ძალიან სუსტია. არ გადავაგდებ არა. ხვალ შუდგანი დამოხვიდრე. კაი. კაი, აბა ჰე. აბა შენც რა. კაი, დროებით. ხვალ რო შემვოლ მანქანები გყავდეთ აბა. მანქანები ხვალ? კი, აუცილებლად. კაი, აბა. კაი, მოდი გადმოვიტანოთ ახლა ეს ჩასტები აქეთ. 3. ეს საკმარისია. ეხლა ესენი ყველაფერი გადმოვზიდოთ აქეთ. რაღაცები უპოვიათ ბიჭებს. ეს აქა, ესეც. მოიცა? სეტინგებს ვასწორებთ და ხო. მე რო გასწორებთ, პრინციპში ყველაფერი გავაგზავნე. მე კი არა, იმან უნდა გაგზავნოს, რა ქვია. რა ვიპოვე? ნიკა არის ისა, პარტ ლიდერი. ოკეი. რაო? ნიკამ უნდა გაუგზავნოს თქო თაკოს ის მოსაწვევი. მე რანაირად ვერ გავხდი, ვერ გავიგე რო არ მოგატყოთ, იმიტომ რომ რანაირად რა? მე რანაირად გავხდი, ვერ გავიგე თქო, იმიტომ რომ იკი იყო. ვერც მე. შენთან შემოვედი და სადა? ბოლო და მე მეტი. არა, გოგო ვისინგი თქო და იქ თქო. იგივე არა? აი ვისინგი. FSM3 ვისინგი. ბრო, კარგად თქო. კაი. გველები არიან თამაში? კი. მაგრამ ახინჯად გამოიყურე. წარედიკბინებიან? რო. აი, არც ისე რა. შხამი აქვს? რა ჩავთ? რო არა. აუწიო რეზოლუციას. არ რეზოლუცია გინდა უწიო თუ quality? Quality და მაგასთან ერთად რეზოლუცია. ღამე რამე საფათო არის? ისა quality რა. ღამე ყველა დარბის 22 საათი და აი ეხლა აი ამ დროიდან ამ მომენტიდან უკვე ყველა ზომბი დარბის. დარბის? დილის 4 საათამდე, კი. ანუ სიჩქარე ემატებათ? კი ბატონო. დისპლეი მაშინ ესე? 1 1 1. იდი. წავიდეთ, მოვხდით აქედან, აღარ მინდა. წავიდეთ. პირიქით ღამე ქუჩაში არ გინდა სირბილი. ოკეი. არა. ხილად უნდა იარო რა, თუ დადიხარ ჩუმად უნდა იარო. არა, ზომბი მომძევს და მაგიტო გამოვბილო უკან. აა, ოკეი, ოკეი. არ იყო. ანუ ძალიან ბლარი ხაზები. აბა კაი მაშინ. რა გოგონა? აა, quality-ს აგიწევ low-ზე მაშინ. აჰა. ეხა ანუ ამას მეორე სართულზე იმიტომ აშენებ ესე თავისუფლად, რომ ქვემოთ ქვის კონსტრუქცია გაქვს, ხო? დაახლოებით, კიდე ბევრი მომენტი არ ნელა და რატო დარბის ის რა? აი მოვიდა თაკო იქით არის. აქეთაა, წამო თაკო. კი, მანდ ვართ ქრედავთ. ოსა ზომბი არის აქვე ახლოს. აუ კუჭია მეშა. აი მე ზომბი. ოღონდ მართლა მგონი, იმიტომ რომ ხმა ისმის. საიდან გაქვთ შესასვლელი? წინა მხრიდან, წინა. ზომბი არის, ქვემოთაა ზომბი. სად? ქვემოთ, აი იქითა მხარეს, აი მანქანებისკენ, ხო, მაქეთ. ხო, მაქეთ. აუ მთლად ახლა ნუ შემხვდება. აა, სახლში არის? თუ? არა, გერა. უკანა კარები ვინ? გაქვთ სასვლელი? კარები ვინ დატოვა ღია? ხო, მოგხედა ორი წამი. აუ! ვიღაცას მოხდა. შესა, აუ, კინაღა მომკლა, ძმა. ვინ დატოვა ის კარები ღია? ეს რატო არ მოსებული? შეიძლება არ გაქვთ დაკეტილი ბოლომდე. მადლობა დიდი ყურებისთვის, ლაიქი არ დაგავიწყდეთ და შეხვდებით შემდეგ ვიდეოში.